უბედნიერ ესები ვარ მართლა, აი არ ვიცი, ესეთი ემოცია არასდროს არ მქონია ცხოვრებაში და მადლობა ქართულ გულშემატკივარს, იმიტომ რომ 120 წუთი ესეთი გულშემატკივრობა ვერ სტადიონზე ვარ თამაშობ, მაგრამ ესეთი რამე არც არ მინახავს და რავი, ძალიან მადლობა და თქვენ იყავით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ დღეს ჩვენ გავუმართოთ. ძალიან კაი გუნდია მართლა, მაგრამ ვფიქრობ ჩვენ მწვრთნელთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი ტაქტიკურად ძალიან მომზადებულები ვიყავით და გამოჩნდა კიდევაც რა, მარტო ჩაწოდებაზე იყვნენ ორიენტირებულები და ჩვენც კარგად დავიცავით თავი, მადლობა მცველებს, რომ ესე გამომკლავდნენ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გულშემატკივრებს, იმიტომ რომ არა მარტო დღეს, არამედ მთელი ეს წელიწადნახევარი ორი წელი რაც იყო, გვერდში გვიდგანან და გვამხნევებენ რაც შეუძლიათ, მათი დიდი დამსახურება დღეს რომ აქ ვართ და მიხარია მათთვის, იმიტომ რომ ისინი გაუბედნიერეთ და გავით ევროპის ჩემპიონატზე მოცდება ავიხდით. ემოციური თამაში იყო, იმიტომ რომ მინდოდა რომ ეს ხალხი გაგვეხარებინა, არა მარტო მე, არამედ ბიჭებს ყველას გვინდოდა რომ ეს ხალხი გაგვეხარებინა, ისინი იმსახურებენ ამას და გავით ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ დავწერთ ისტორია. ძალიან ბანალური ვიქნები და ერთი შეცდომა ერთმა მომენტმა შეიძლება გადაწყვიტოს თამაშის ბედი და ნუ დღეს რამოდენიმე მომენტი ქონდა ჩვენ მოწინააღმდეგეს და რა თქმა უნდა, ანუ ძალიან რთული, ძალიან მძიმე ფსიქოლოგიურად, ტაქტიკურად თამაში იყო, რომელიც ანუ ცოტა გონია რომ ლოგიკურად გადაწყდა რა, იმიტომ რომ ორი თანაბარი გუნდი იყო, გარდამავალი უპირატესობით მიდიოდა თამაში და გონია რომ ესეთი ფინალი უფრო ტკბილია რა ჩვენთვის და უფრო საინტერესო არის და ანუ ჩვენმა ფეხბურთელებმა, განსაკუთრებით ახალგაზრდებმა, ყველანაირი გამოცდილება მიიღეს აბსოლუტურად და ანუ ძალიან სასიამოვნოა და გამოგვადგება მომავალში, ასე ვფიქრობ. სტადიონზე მოპოვებული დამაჯერებელი გამარჯვების შემდეგ საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ზეიმი გასახდელში გააგრძელა სიხარულის ნიშნად მათ იმღერეს და იცეკვეს. მობილურით გადაღებული ვიდეო კადრები ეროვნული ნაკრების ინსტაგრამ გვერდზე გავრცელდა. ბაჩო, ვედით ყველა გამზადეთ. ოპა! დინამო არენადან საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა რესპუბლიკის მოედანზე გადაინაცვლა, სადაც გულშემატკივარი იყო შეკრებილი. აქ იმყოფებოდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრი და თბილისის მერიც. ირაკლი კობახიძემ და კარხი კალაძემ საქართველოს ნაკრებსა და სრულიად საქართველოს ისტორიული გამარჯვება კიდევ ერთხელ მიულოცეს. აქვე ცნობილი გახდა, რომ პრემიერისა და პარლამენტის თავმჯდომარის ერთობლივი გადაწყვეტილებით საქართველოს საფეხბურთო ნაკრების წევრები ღირსების ორდენზე არიან წარდგენილნი. მოედანზე შეკრებილებს ამის შესახებ ირაკლი კობახიძემ შეატყობინ. რასაც ათეული წლებიან ველოდებობით.
ეს არ არის უბრალოდ გამარჯვება. ეს არის ისტორიის დაწერა. საქართველოს უახლეს ისტორიაში. 26 მარტი 2024 წლის. ეს თარიღი შედის ოქროს ასოებით, იმიტომ რომ ჩვენი ეროვნული ნაკრები ითამაშებს ევროპის ჩემპიონატზე. Ეროვნულ ნაკრებსა და სრულიად საქართველოს ისტორიული გამარჯვება მიულოცეს მინისტრებმა და საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა. მათ ღირსეული თამაშისთვის გუნდს მადლობა გადაუხადეს. პოლიტიკოსების თქმით, დიდი ხნის ლოდინის შემდეგ 26 მარტს ეროვნულმა ნაკრებმა ქართველების ოცნების აღდენა შეძლეს. Ულოცავს სრულიად საქართველოს წარმოუდგენელი ემოცია არის და ძალიან დიდი ბედნიერებაა და ამ დღეს მე პირადად 30 წელი ველოდი და დღეს ნამდვილად ამიხტა ჩემი ოცნება და დარწმუნებულია რომ ამ ოცნებას მთელი საქართველო იზიარებს და გილოცავს თქვენ კიდევ ერთხელ. ყველას გილოცავთ, ყველას ნამდვილად თავის ისბაში მგონია ეს ნერვიულობდით ყველა რა თქმა უნდა. მადლობა ბიჭებს მართლა ძალიან მაგარი ბიჭები იყოს ყველა ფეხბურთელი. მინდა მადლობა უთხრა მწვრთნელებს, რა თქმა უნდა ფედერაციას, პრეზიდენტს, ბატონ კლუბის და ყველა ვინც პატარა წული მაინც შეიტანა, ყველას მინდა მადლობა და გილოცავთ სრულიად საქართველოს ამ დიდ მართლა ისტორიულ გამარჯვებას. დიდებული დღეა, დიდებული. ეს ისტორიული დღეა, მართლა ისტორიული დღეა. ეს არის საოცრება და არ ვიცი სიტყვები არ ყოფნის, რომ თქვა უბრალოდ აი ამდენი ადამიანი ბედნიერი ქართველები როდის ვიყავით ძნელად მახსენდება. აი ეს დღე არის, რომელიც რეალურად იქნება საწინდარი კიდევ დიდი ბედნიერების ჩვენი ერისთვის. უღრმესი მადლობა თითოეულ იმ გმირს წეგანაც ვიზახტი, რომლებმაც ამაზე დიდი გმირობა ხო ჩვენი და ჩემი ქვეყნის და თქვენი ქვეყნის არ არსებობს და არ ვიცი აი ეს ამაზე ნაკლებად გახარებულები არადროს არ ყოფილიყავით არც ერთი ქვეყანი გენათვალე. გვიანებამდე აღნიშნავდა გულშემატკივარი საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრების ისტორიულ გამარჯვებას თბილისის ქუჩებში. თამაშის შემდეგ ომაგებმა საზეიმო მსვლელობა თითქმის ყველა უბანში მოაწვეს. ისმოდა გამარჯვების შეძახილები, საზეიმო სიმღერები და მანქანის სიგნალები. აფრიალებდნენ საქართველოს დროშას, ერთად მღეროდნენ ეროვნულ ჰიმნს. ძალიან დიდი მადლობა ბიჭებო აი ამ ყველაფრისთვის რა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მაგარი თამაში იყო, აი დაძაბული, 120 წუთი ვიყავი დაძაბული და ბოლოს იყო სასწაული რა და ერთი მინდა კიდევ ვთქვათ ყველამ ერთად საქართველოს გაუმარჯოს. ძალიან ბედნიერი ვარ და რავი, ამაზე საქართველოს ამ უდიდეს გამარჯვებას დღეს ქართველ ხალხს უფრო მეტად შეუყვარდა ერთმანეთი ვიდრე აქ. მადლობა საქართველოს ნაკრებს. გილოცავთ ხალხო, გილოცავთ. ევროპას გავიმარჯოთ აუცილებლად, ქართველები ჩვენ თავად თქვენ და გიყვარხართ ყველანი. საქართველოს გაუმარჯოს. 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 წინავრობისკენ. თბილისთან ერთად ჯრიამული იყო რეგიონებშიც. მატჩის ერთად ნახვის შესაძლებლობა გურულებს ჩოხატაურის ცენტრში მდებარე დარბაზში ჰქონდათ. გამარჯვების შემდეგ ზეიმი დაახლოებით ღამის 3 საათამდე გაგრძელდა. საქართველოს ეროვნული ნაკრების გამარჯვებით გახარებული ქომაგები ერთმანეთს და სრულიად საქართველოს ისტორიულ დღეს ულოცავდნენ. პენალტების სერიაში გადამწყვეტ მომენტს ემოციურად შეხვდნენ ქუთაისელი ქომაგებიც. მათ საქართველოს ეროვნული გუნდის წარმატება მთელ ქვეყანას მიულოცეს და ფერვერკიც გაუშვეს. ფერვერკი და საზეიმო განწყობა იყო სამეგრელოშიც, ფოთშიც, ღიაცის ქვეშ დამონტაჟებულ ეკრანზე. ნანახის თამბეჭდავი გამარჯვების შემდეგ ფოთელები მღეროდნენ და ცეკვავდნენ პირდაპირ ქუჩაში, აფრიალებდნენ დროშებს.
მსგავსი ვითარება იყო ზუგდიდში, გულშემატკივარმა ქალაქის ქუჩებში ავტომობილებით მსვლელობა მოაწყო. საქართველოს ეროვნული ნაკრების წარმატებით გახარებულები ემოციას ვერ ფარავდნენ. Თითქმის მთელი ღამის განმავლობაში ემოციები არ ჩამცხრალა კახეთში. შეძახილებით, ავტომობილებით, მსვლელობითა და ფორვერკით აღნიშნეს საქართველოს ეროვნული ნაკრების ევროპის ჩემპიონატზე გასვლა თელავში. Სიგნალი და შეძახილები ისმოდა თითქმის მთელი ღამის განმავლობაში გორში. სკომაკთა ნაწილი უმნიშვნელოვანეს მატჩს ვიაცის ქვეშ დამონტაჟებული მონიტორიდან ადამიანებდა თვალს და გამარჯვებას ხმაურით შეხვდა. გასულ ღამემ არც გორში ჩაიარა ავტომობილებით მსვლელობის გარეშე. Ეს მნიშვნელოვანი ამბების უფრო მეტი დეტალის ნახვა ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლიათ. მე კი ამით ათამდე გემშვიდობებით, კარგად.